ჩემო ძვირფასებო, მოგესალმებით ყველას, განახლებული ვარცხნილობით. ისე დამცხა, რომ ვეღარ შევეგუე გრძელ თმას და აი ესე შევიმოკლე ჩემით. მოკლედ, ძალიან ცხელა თბილისში და როგორც ჩანს, კიდევ ესე გაგრძელდება. მე და ლაშა აქ ვართ, ბავშვები ისევ წყალტუბოში არიან ჯერჯერობით და მოკლედ ესე ვუძლებთ და ვუმკლავდებით სიცხეს, როგორც შეგვიძლია. თქვენ როგორ ხართ, როგორ უმკლავდებით სიცხეებს? დაწერეთ კომენტარებში. ჩემო კარგებო და ლამაზებო, ჩვენთან ახლა დიდად არაფერი არ ხდება. ძირითადად თუ გავდივართ, ყიდულობთ რაღაცეებს რემონტისთვის და ნუ მაგ ვიდეოებს რა თქმა უნდა გთავაზობთ და დანარჩენი ისეთი არაფერი სახლში ვარ. არ ვიცი ახლა რაზე გადავიღო. ძირითადად სახლში საჭმელს არც ვაკეთებ, ცხელ კერძებს ვერ ვაკეთებ, ვერ ვთავ საერთოდ გაზგურას. ესე ცივად ტოსტებს ვიკეთებთ ხოლმე და მოკლედ ესე გაგვყავს ეს ცხელი დღეები. ვარჯიში მინდოდა, მაგრამ არ შემიძლია, ისეთი სიცხეა, ვერა. თუმცა ახლა იდეალური პერიოდია დასაკლებად, მაგრამ მგონია რომ ისედაც ვიკლებ. ამიტომ დიდად მაგისთვის აღარ ვიწუხებ თავს. და ამიტომ, რადგანაც ისეთი არაფერი არ ხდება საინტერესო, ეს ვლოგი სავარაუდოდ იქნება რამდენიმე დღის აკინძული ვიდეოები, ასე რომ აუცილებლად გაგრძელეთ ვიდეოს ყურება, იმის მიუხედავად რომ მეც არ ვიცი რა იქნება. ესეც ჩემი ზაფხულის დილა, ძალიან ცხელი დილა, ამიტომ ესეთი ცივი ყავა გავიკეთე, რძიანი, ყინულებიც არის. ორი ცალი დიდი ნატეხი ჩავაგდე, მოკლედ ჩემი საუზმე, ეს იცით რომ ძალიან მიყვარს, კვერცხი, შაშხი და ცოტა კარტოფილი, გუშინდელი შემწვარი კარტოფილიდან ცოტა დავიმატე და აი ეს არის ჩემი სიყვარული. ხანდახან ვიცი ხოლმე გადაკიდება რაღაც კონკრეტულ საჭმელზე და ეხლა ვარ გადაკიდებული. ნუ კიტრი და პომიდორი ისედაც მიყვარს ყოველთვის მთელი ცხოვრება, მაგრამ ეხლა ვიკეთებ განსაკუთრებულად. სვანურ მარილს ვაყრი და კახურ ზეთს ვასხავ, კიტრს და პომიდორს და ეს არის აი რაღაც საოცრება. ეს დღეების საჭმელს საერთოდ დიდად არ ვაკეთებ და აი ეს არის ჩემი მშველელი. ეხლა კვერცხთან შევჭამ, მაგრამ ისე პურთან ერთადაც, მხოლოდ პურთან ერთადაც ეს სალათი არის რაღაცა სასწაული და აი ყველაზე ძალიან მიყვარს აი აქ პურის ჩაწობა. არ ვიცი, მე ძალიან მიყვარს, თუ არ გაგისინჯავთ, აუცილებლად გასინჯეთ. კიტრი, პომიდორი, სვანური მარილი და კახური ზეთი. მეგობრებო, მოკლედ მოვედით თემაში. ძალიან გვშია და გავსინჯავთ ეხლა ლაშას ნაქებ ბურგერებს. სათმის ბურგერს, სენდვიჩს. მაგრამ ჯერ უბრალოდ ვათვალიერებთ. ეხლა ვართ დომინოში. მოკლედ, ერთი ის ვიცი, რომ დასადგმელებს აღარ ვფიქრობ, დასადგამიზარებს. აი ეს ისეთი ეფექტია. უი, აი ეს გავს, ხო იმას. ხო. თითქოს ლამინატით არის აწყობილი. ოღონდ მართლა მეტლახი რო იყოს, ხო? აუ კი. ეს უნდა გადამხდა. აი იქნებოდა. ანუ ესეთი ნიჟარა დავშვათ, ოღონდ ცოტა, ნუ ჩვენი იმის ზომის, ჩვენ რაც გვაწყობს და ოღონდ ნამდვილი მეტლახით რო იყოს. რა მაგარი იქნება. და დიდი, ესე ჯობია, რადგან 9 უჯრებს. რავი, არა, ორი ჯობია. მე მგონი. თუ არა. ეს რო შეიძლება. ანუ ეს ერთი უჯრიანი ჯობია თუ მაგალითად ორ უჯრიანი. ანუ დიდი რაღაცეები არ ჩაეტევა, და ეტყობა მაგიტო. ეგ დიდი აბაძანისთვის არის კაი. იცი რა არის გადასაწყვეტი? აი მაგალითად ხა ისინი როა ხო იცი ფუნილები, სთხევადები ხო მაღლებია ეგენი და აქ არ ჩაეტევა, ეტყობა მაგაზია ის, იმიტომ ეს დიდი ერთი. ხო, მოდი ჯობია ერთი იყოს და დიდი იყოს და წვადი იყოს. მან მაინც ესეთი რაღაცები ხო, აქ ეს დიდი რაღაცეები რო ჩავდოთ, ხო? ხო, ხრილები და ტუალეტის რა, ქაღალდები. მაინც არ ჩაეტევა შენი ეს. ამას ეხა ეს აქვს, ზედმეტ ესეც უარ ქონდეს. ბოლომდე ქვემოთ რო იყოს. ქვემოთ არა. ქვემოთ უეჭველია, მეც არ მინდა რომ ქვემოთ დავდგა რაღაცები. ხო, ქვემოთ არა, რომ გამოხვეტო ხო. ხო, მაგრამ აი ამას ჩამოვაგზელებ და აქამდე ჩამოვიყვან და ამასაც სულ მიუერთებ ზემოთ რა. ხო, და აი ეს ესეთებს აღარ ვაპირებთ, იმიტომ რომ ძალიან ფუჭდება რა, რაღაც წყალი რო ხდება, მერე იბერება და ფუჭდება. და ერთით არა, შუაში რო გავუყენე კიდე. აი ხო. სარკეებზე არ ესეთი გინდა მეთქი შენ. რაღაცა ეს ძალიან გამოწეული არ მომწონს. ანუ მიტყებებული გინდა, ხო? აი ზემოთ რო არის შავი ნახე. ეგეთი არა. რა? ნუ, მასა ესეც ხო არ ემასაც არ მეუბნები. ხო, გინდა ეგ რა მნიშვნელობა აქვს, რომ ამას თარო აქვს და მაგით ორიგინალური გამოწვეულია ეს. გამოწვეული არ მინდა ვიდა. ხო, მაგრამ მიტყებებული კი, მაგრამ თაროებიც მინდა და რა არაფერ მე ვიქცე. ასე რა ხო, ისიც მინდა, ისიც მინდა, ასე. პროსტა ეგ არის მათი თორები მართლაც დარჩება. ესეთი რამე ჩვენთან არ დაეტევა რა. აი რა თქმა ეგ ხო ბოქი რა. რომც დაეტიოს აი რა თქმა ეგ რა. მაშინ აბა თარო, იცი რისთვის? აი ჩემი რაღაცეებისთვის შენ დაიხსენ და ის ზემოთა უჯრაში გიდევს სად და წაიყო. არა, არა, ეგრე არ არის. ხო, მე სადმე წავიყო ჩემი. მაშინ ორუჯრიანი მაინც იყოს. მაშინ. აი ეს ორუჯრიანი იყოს მაშინ. აი ესეთი, აი. და თქვათ აქ კრემებს და რაღაცებს, მაგრამ ისიც ხო უნდა დადო, აი კბილის პასტა, ჩოთქები. როგორც გიდადე? აი ამაზე. აი ამაზე, მოდი, აი ამაზე. ხო. ამაზე დადე, ხო იცო? ერთი დრო და ორ თვეში გაიბერება და გასყდება. მაშინ აი პრინციპში აი აქაც ხო იქნება ადგილი, ესეც თუ გავაკეთებ. აი აქაც დადებ რაღაცა. სადაც რო არის მიყვარს რა. აქაც დადებ. აი აქაც ხო დადებ რაღაცებს. მიყვარს სულთად და სადაც რო არის, არ მიყვარს ეს რა, აჭყანულები რა. ხო და მაგიტო ამბობ, მაშინ მაგიტო გვინდო. აა ეს ესეც მსგავსი. ელო თავში არ დეგეც. პირველად მოვედით ტექნობუმში. მეგობრებო. კაი ფასდაკლებები ჩანს ინტერნეტში და აბა ვნახოთ რეალობაში რა ხდება. ჩვენ გვინდა ტელევიზორი. აი ეს პატარაა თუ ნორმალური ზომა. 39. ანუ კარგია, ხო ეს მოდელი ყველა ჯობია, ხო? საუკეთესო ხარისხი ახლა არის. Samsung და LG ეს ვარ იგივე ყველაზე. ნუ ამას ვფიქრობ. მაგრამ ისე საკიდე გვინდა ჩვენ არ დავდგავთ იმაზე. ხო, ნახე, წვრილია, ვიცი რაღაც. ჰა? ბოლო თაობა. ესინი აქვს H&M-ები და რაღაცეები შესაერთებლები, ნეტა სმარტი არის თუ არა, ეს ყველაფერი გავარკვიოთ. ხო კითხა წოვან არისო. ამაზე ვიზი სხვაზე მითხრას. აი წერია YouTube-ი, Netflix-ი, Prime Video, Dolby, HDMI, ხო. ეს ხო თავის ისაა ყველაფერს. მოკლედ გადავწყვიტეთ და ვყიდულობთ ტელევიზორს, აი ამას. დიდი შიგნიდან. ჩვენი აბაზანა ნელ-ნელა კეთდება. მეგონი კაი გამოვა. და ეს უკვე შეიფუთა. აა ეს უკვე შეიფუთა ხედა. ეს კაფელი შეიფუთება და всё. ის პოინტში ვეძებთ ქართულ კერძებს და მგონი ვიპოვე. ესეთი ქართული კუთხეო. მართალია ეს გვინდოდა. რა გვინდოდა? ხალი. მაგრამ ხალი ვერ ვნახეთ ვერსად. ხალი გვინდოდა, ნიბზიანი, ბადრიჯანი გვინდოდა, ყველი გვინდოდა და ჭადი. ხო, მაგრამ ახლო არაფერი ეგეთი არ ყოფილა. ეს ბურგერები და ეგეთი რაღაცები უკვე მომწყინდა. აქ არის მაიმუნობები, ბურგერი, სენდვიჩი, რაპი, შმრაპი, პიცა. ხო და ვერ გავიგე მართლა ტურისტი რომ მოდის ახლა ის პოინტში არ უნდა იყოს რაღაც ისეთი ქვეყნის წარმომადგენელი სამზარეულო. სახინკალი არის იქა და ისეთ ხელა ხალხს ვართკი გაზის იმ. ხო, აი ხინკალი აქ არ გამისინჯავს, რაღაც არის. ხინკლის აკადემიაო, რაღაც სახინკლე არ ვიცი. მაგრამ რაღაცა ის გვინდოდა ცივი საჭმელი. რა არ გამოვიდა. შევკვეთეთ ცხელი ხაჭაპური, ლობიანი და ცივი სალათა, ქათმის. და კიდე ლიმონადს შევკვეთე. ასე რომ ნახოთ. ნახე იმათ რამდენი ხალხი ასევია იმ პიცებს და იაკუზებს და საბვეიებს და იქ კი არ არის არა. გეუბნები სულ გადაჯიჟდე. იმიტომ რომ იმ რაღაცებს ხალხი სახლში აკეთებს. ეხა არ ვიცი როგორ აკეთებენ ამ სიცრეში სახლში, მაგრამ გუშინ გავაკეთე რაღაც საჭმელი სახლში და ისეთი ბუღი დადგა, ისე დაცხა. და სულ თქვა აღარ შეიძლებოდა, აღარ საჭმელი გვინდოდა და დღეს მარტო პამიდორი ვჭამე. ცივი პომიდორი. აი ჩვენი შეკვეთა მზად არის. ზედმეტად დიდი ლობიანი და ხაჭაპურია, მაგრამ ალბათ მოვენევთ. მე არ ვიცი, მაგრამ ლაშა კი მოერევა. აი მაინტერესებს ეს თუ გემრიელია, ქათმის სალათა და ნაღების ლიმონადი, ნაღიძის. აბა ლაშა, რა სიტყვი? მოგეწონა ქართული რა ერქვა ქართული კითხე? შიოდა და კარგად მივირთვი რა. აი ესე დავტოვეთ. მეც ვეღარ ვერევით. იმას ჯობია. ბურგერებს და ისე ახლა. უკეთესიც გვიჭამია. არა რო ქშია გემრიელია. როცა ქშია ზაქარია, ცივი მჭადი ჩაქარია.